ავსტრიის დედაქალაქი ვენა, მხოლოდ ევროპის კი არა, მთელი მსოფლიოს უძველესი ქალაქია. თეთრი ქალაქის არსებობის შესახებ ცნობები ჯერ კიდევ 4000 წლის წინა პერიოდიდან არსებობს, როდესაც დუნაის ნაპირებზე პირველი დასახლებები გაჩნდა. სწორედ ამ ადგილას მდებარეობდა ჩვენი წელთაღრიცხვის პირველ მეხუთე საუკუნეებში რომაული დასახლება ვინდობონი. ახლა აქ ვენის ცენტრია. რომაული ეპოქის ნანგრევები კი ქალაქის ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობად ითვლება. ვენის ყოველმა კუთხე კუნძულმა ძალიან ბევრი ნახა და გადაიტანა. ვენის მისადგომებთან იბრძოდნენ რომის ლეგიონები და სოფლიოსთვის ზარისდამცემი თურქ-ოსმანური ჯარები. აქ ვენის მახლობლად შეაჩერეს მონღოლთა ორდოები. მეორე მსოფლიო ომის დროს კი საავიაციო შეტევების დროს დაინგრა და ფერფლად იქცა ვენის მრავალი მკვიდრო ქუჩა და ისტორიული ძეგლი. ჩვენი თანამედროვეობისათვის ვენა ვალსების, გალერეების, მუზეუმებისა და მშვენიერი პარკების ქვეყანა. ის არის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მრავალიროვანი ქალაქი. Da bevri isati shtrihi moitana chvenamde romelits kholot didi sakhamtsipos dedakhalak sheizleba khondes monumenturi tatsrebi samepo gvaris mdidruli rezidentsiebi teatrebi saopero darbazebi parto prospektebi da moetnebi venas samartlianad miichnaven sofios ertert qolaze zainteresovat da mshvenier khalak ar sheizleba akve ar gavikhsenot is stampebi romelits venas aqs mozarti da strausi schnitzeli da strudeli qava shokoladi ალბერტინა სახელგანთქმული მუზეუმია ვენის ისტორიულ ცენტრში. მუზეუმის ფონდი 900000 გრაფიკულ ნაწარმოებს და 50000 ნახატსა და აკვარელს ითვლის. ამ მუზეუმშივეა განთავსებული ბეჭდური გრაფიკის უმდიდრესი კოლექცია და ინახება ყველა ეპოქის ნამუშევრები, დაწყებული გოტური ეპოქიდან დამთავრებული თანამედროვეობით. ასე რომ აქ შეგიძლიათ ნახოთ ლეონარდო და ვინჩის, მიქელანჯელო ბუონაროტის, რაფაელ სანტის, პიტერ რუბენსის, რემბრანტის, ალბერტ დიურერისა და სხვა მხატვრების სტილები. თანამედროვე სახე ალბერტინამ რეკონსტრუქციის შემდეგ 2003 წელს მიიღო. მუზეუმის დამფუძნებლად ჰერცოგი ალბერტი ითვლება და ამიტომაც უწოდეს მუზეუმს ალბერტინა. მე-18 საუკუნეში ჰერცოგის კოლექცია უკვე 10000 სტილოს და ყველა მიმართულების 200000-მდე გრაფიკულ სურათს ითვლიდა. მუზეუმი შორიდანვე იპყრობს მნახველის ყურადღებას. საქმე იმაშია, რომ შესასვლელთან ტიტანის დიდი ქვადგას, რომელიც შორიდან ჰაერში ჩამოკიდებული გეგონება. მუზეუმში ყოველთვის მუშაობს რამდენიმე ექსპოზიცია. მოქმედი გამოფენები კლოდ მონეს, ოგუსტ რენუარის, პაბლო პიკასოს, ფრენსისი ბეკონისა და სხვა დიდი მხატვრების სტილუებით იწონებენ თავს. ავსტრიის დედაქალაქის მშვენება ბელვედერის სასახლის კომპლექსი, რომლის აშენებაც, როგორც საზაფხულო რეზიდენციისა, მე-18 საუკუნის გამოჩენილმა მხედართმთავარმა ევგენი სავოიელმა ბრძანა. 2000 წლის შემდეგ დღევანდელი ბელვედერის ბაროკო სტილში აშენებული ქვემონაწილი ფრესკებით, მარმარილოს დარბაზებითა და საჯინიბოებით ევგენი სავოიელის განკარგულებაში იყო. მოგვიანებით სასახლის ორ ნაწილს შორის ულამაზესი ალპური ბაღი გააშენეს. 5 წლის შემდეგ კი არქიტექტორებმა და მშენებლებმა ბელვედერის ზემო ნაწილზეც დაამთავრეს მუშაობა. ეს მშვენიერი კომპლექსი მხოლოდ მაღალი ხელოვნების ნიმუში არ არის. მას განსაკუთრებული ისტორიული ღირებულებაც აქვს, რადგან სწორედ აქ, ბელვედერის სასახლეში 1955 წელს ავსტრიის მთავრობასა და მოკავშირეთა საოკუპაციო ჯარებს შორის ავსტრიის დამოუკიდებლობის დეკლარაციას მოეწერა ხელი. ვენის ოპერა, რომელიც 1869 წლისთვის უნდა აშენებულიყო და რომლის ფუნქციაც ავსტრიის სამეფო სახლის სულიერ განვითარებაზე ზრუნვა გახლდათ, მე-19 საუკუნეში გაიხსნა დონ ჟუანი. ოპერა ვენის არისტოკრატიისა და სამეფო კართან დაახლოებული პიროვნებების საყვარელ ადგილად იქცა. ცხოვრება ბელვედერის სასახლეში ერთი შეხედვით უზრუნველი და ლაღი ჩანდა და ამ სასახლეში გამართულ წვეულებებზე მოხვედრა ყველა გოგონას ოცნება იყო. მიუხედავად იმისა, რომ შენობა თავის ადგილას დგას, ჩვენი თანამედროვე ვერასოდეს გაიგებს, როგორი იყო ორიგინალი. მეორე მსოფლიო ომმა თავისი დაღი დაასვა ავსტრიის დედაქალაქს და ვენის ოპერის შენობასაც. წმინდა სტეფანეს ტაძარი ვენაში კათოლიკური ეკლესია. ის ვენის და მთლიანად ავსტრიის სიმბოლოა. მონუმენტური გოთური ტაძარი ვენის ცენტრალურ მოედანზე შეიძლება ითქვას, რომ საოცარი რელიქვიების საწყობი. საეკლესიო საგნები, მსოფლიო მნიშვნელობის ტილოები, ხატები. ამას გარდა შეიძლება კატაკომბებში ჩასვლა და ავსტრიის იმპერატორთა სამარხების ნახვაც. აქ არის დაკრძალული ტაძრის მაშენებელი თავადი რუდოლფ მეოთხე, ფრიდრიხ მესამე, მხედართმთავარი ევგენი სავოიელი, ჰაბსბურგების დინასტიის 72 წევრი და ასევე ტაძრის წინამძღვრები. ჰოფბურგი ავსტრიელი ჰაბსბურგების სამთრის სასახლე იყო. დღეს კი ავსტრიის პრეზიდენტის ოფიციალური რეზიდენცია. სასახლეში 2600 ოთახი და დარბაზია.
ავსტრიის ბოლო საიმპერატორო წყვილის, ფრანც იოსებისა და ელიზაბეტის, რომელიც სისის სახელით ცნობილი საცხოვრებელი და მისაღები დარბაზები ჩვენამდე უცვლელად მოღწეული. აქ ჩვენ შეგვიძლია გავიცნოთ 19 საუკუნეში ჰაბსბურგთა წესჩვეულებებსა და ყოველდღიურ ცხოვრებას. სისის მუზეუმი 2005 წლის 24 აპრილს გაიხსნა. იმპერატორ ფრანც იოსებ პირველის და ბავარიელი პრინცესა ელიზაბეტის დაქორწინების 150 წლის თავზე. მუზეუმმა მაშინვე ტურისტების ყურადღება მიიპყრო. ამ მუზეუმის 6 დარბაზში შეგიძლიათ გაეცნოთ გამორჩეული პიროვნების, ევროპის პირველი მზეთუნახავისა და ტრაგიკული ბედის ქალის ისტორიას. ავსტრიული ბაროკოს შედევრია შენბრუნის სასახლე, ავსტრიელი იმპერატორების ვენის რეზიდენცია. თავად სასახლის უნიკალური არქიტექტურისა და ექსპოზიციის გარდა, დამთვალიერებლების უჩვეულო ინტერესი იწვევს ამ სასახლის სიახლოვეს მდებარე პალმის სახლი, გლორიეტას სასახლე, ლაბირინთი და უძველესი ზოოპარკი. აქვე ადგილობრივ კაფეში დღეში რამდენჯერმე ეწყება შტრუდელ შოუ, რომლის დროსაც პროფესიონალი კულინარები მსურველებს ამ დესერტის მომზადების ხელოვნებას უზიარებენ. შემდეგ კი მისი შტრუდელის დეგუსტაციისთვის იწვევენ მაგიდას. ზიგმუნდ ფროიდის მუზეუმი დაინტერესებულ ადამიანებს უამბობს ზიგმუნდ ფროიდის ცხოვრებისა და მისი ფსიქოთერაპიული პრაქტიკის შესახებ. თავდაპირველად მუზეუმი ფროიდის ბინა იყო, სადაც იგი 1891 წლიდან თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. ბინაში მისი სამუშაო ოთახი და მისაღები იყო, სადაც პაციენტებს ღებულობდა. ამ ბინაში ფროიდი და მისი ოჯახი 47 წელი ცხოვრობდა. მეორე მსოფლიო ომის დროს 1938 წელს თავისი ებრაული წარმოშობის გამო ფროიდმა დატოვა ვენა და ოჯახთან ერთად ლონდონში გაიქცა. ფროიდის მუზეუმში თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ აუდიოგიდებით გერმანულ და ინგლისურ ენებზე და შეიძინოთ ბროშურები. დამათანხმებით ალბათ, რომ ყოველ ქალაქს აქვს თავისი სული, მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი სუნი. არიან მეგაპოლისები უზარმაზარი სატრანსპორტო ლაბირინთები, ქალაქი ქარხნები, მაღალი მილებით, რომლებიც საქმიანად ბოლავენ თანამედროვე დედაქალაქები, ღამის ეგზოტიკური განათებითა და მდიდრული მანქანებისა და სუნამოების არომატით. და არიან ქალაქები, რომლებსაც სიძველის მაგიით, შემოქმედებითი პოტენციალის ფილიგრანული ძაფები, სრულყოფილების ბრწყინვალებით დაიმახსოვრებენ. სწორედ ასეთი ჯადოსნური ქალაქია ვენა, რომლის ქუჩებში უბრალო გასეირნებაც კი აღმოჩენაა და თითქმის ყველა გასეირნება მსოფლიო მნიშვნელობის ისტორიულ ძეგლთან სრულდება. ერთ-ერთ ყველაზე ავანგარდულ შენობად ვენაში მხატვრის ფრიც რაიხ ჰუნდერცვასერის სახლი ითვლება. ამ დროს დიზაინი არავითარ სტილისტურ განზოგადებას არ ემორჩილა. თავად ავტორი მას ეკოლოგიურ სახლად მიიჩნევს. თუ დაინტერესდებით მისი ნახვით, მეტრო სადგურ ვიენ მიტესთან უნდა ჩამოხვიდეთ და 15 წუთი იარა. ეს შენობა თვალს მოგჭრით უჩვეულო გარემოს. ტერასული ფასადი, სხვადასხვა სტილის ფანჯრების დიდი რაოდენობა, უსწორმასწორო კედლები, რომელიც ხატვარმა ქაოტური მოზაიკური სურათებით შეამკო. ფალის ერთი გადავლებაც გმარა რომ მიხვდეთ, ავტორის ფანტაზიამ არ ნახულ ნიშნებს მიაღწია. მართალია ვენის სამზარეულოს თავისი დამახასიათებელი ნიშნებიც აქვს, მაგრამ მასში ძირითადად აირეკლება ავსტრიული სამზარეულოს ტენდენციები და ნიუანსები, რომელიც ავსტრო-უნგრეთის საერთო ისტორიას ახასიათებს. ვენის გასტრონომიულ ხელოვნებაში შერწმულია ავსტრიული, უნგრული, ბავარიული და ბოჰემული კულინარიული ტრადიციები. სხვა ქვეყნებიდან შემოტანილი კერძები და მათი მომზადების ტექნოლოგია ორგანულად არის შერწმული ადგილობრივ ტრადიციებთან. საუზმეში ჭარბობს სხვადასხვა სახის სენდვიჩები, სეხლით, უგორითა და ყველით. განსაკუთრებით გემრიელია კვერცხის სუპი. კერძებიდან მოგეწონებათ გულიაში, ქათმის პაპრიკაში. ამასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ამ უნგრულ კერძებს ავსტრიელები უმატებენ სიტყვას ავსტრიულად. ასე რომ არსებობს კერძი, ქათამი ავსტრიულად, ვენური შნიცელი. თუმცა ორიგინალური კერძებიც ბევრია, მაგალითად ძროხის მოხარშული ფილე ვაშლითა და პირშუშხათი, კრაუტ ფლეკერლი, კომბუსტო ავსტრიული მაკარონი, როსტბიფი ჟირარდი, ღორის ქონითა და შამპინიონები. კერძში ხშირად იყენებენ ლიმონის ცედრას, ხახვს, ღვინოს, სოუსში ნაღებს, მდოპს, ოხრახურს. ინგრედიენტებზე განსაკუთრებულად იმიტომ ვლაპარაკობ, რომ არსებობს ლეგენდა ამ კერძის შესახებ. თურმე ავსტრიელი მსახიობი ქალი იმპერატორ ფრანც იოსებთან მეგობრობდა. იმპერატორი ღორის ხორცს არ ჭამდა და ამიტომაც წინდახედულ ქალბატონს ძროხის ხორცი ჰქონდა სულსახლში. ერთხელ ქალს მისი კოლეგა ჟირარდი ესტუმრა. მზარეულმა შეძლო 1000-ნაირი ინგრედიენტით შენიღბა კერძი და ჟირარდი ვერ მიხვდა, რომ ძროხის ხორცს ჭამდა. ასე შეიქმნა ეს როსტბიფი. ვენური სამზარეულო უპირველეს ყოვლისა ნამწყვრითა და ტკბილეულით არის განთქმული. შტრუდელი, ტორტი ზახერი, მავრი პერანგში,
შტრიცელი. დიდი ხანია მსოფლიო ყველაზე პოპულარულ დესერტთა რიგში მოხვდა. პოპულარულია სასმელებით: ცხელი შოკოლადი, ვენური ყავა, უალკოჰოლო ალმდუდლერი. ლუდის ხარშვის კულტურა კი ვენაში, გერმანიიდან არის შემოსული. ყველაზე უფრო პოპულარულია ავსტრიული ლუდი ბოკი, რომელსაც ტრადიციულად შობას ხარშავენ. ლუდთან ერთად ავსტრიული გვინო საოცრებად უნდა დააგემოვნოთ. გასინჯეთ მაჭარი, ხოირიგერი, სიდრის, შნაფსის და სხვადასხვა ხილის ლიქიორის გაზინჯვის შესაძლებლობაც გექნებოთ და უარი არ თქვათ მათზე. ეს მოკლე ექსკურსიც ცხადყოფს, რატომ ქვია კერძების მომზადების ერთადერთ სტილს ქალაქის სახელი ვენური სამზარეულო. სხვადასხვა ქვეყნების გასტრონომიული სტილის ზეგავლენით ვენაში შეიქმნა მრავალფეროვანი სამზარეულო, რომელიც ყოველდღიურად კიდევ და კიდევ მდიდრდება. ვენის ღირს შესანიშნაობების ჩამოთვლას შემთხვევით არ მომთავრებ პარკი პრატერი. დღეს ჩვენ სამყაროს ერთი კუნჭულის შეცნობა ვცადეთ და ასოციაციურად გამახსენდა, რომ სწორედ ამ პარკშია მსოფლიოში უძველესი ეშმაკის ბორბალი, რომელიც მე-19 საუკუნეში აშენდა და კარგახანს ყველაზე მაღალი გადმოსახედის რეპუტაცია ჰქონდა. ვენის ზოოპარკიც მაშინ აშენდა, როდესაც არავის გაუვლია აზრად ყველა ცხოველის ერთჯერ ქვეშ შეყრა. ამაშიც, ისევე როგორც მე სხვა საკითხში, ვენის მაცხოვრებლები პირველები იყვნენ. ფიქრობ, ბევრი მიზეზი ჩამოთვალე იმის ასახსნელად, რატომ ტოვებს სინანულით ყველა სტუმარი თეთრ ქალაქს. თუმცა, როდესაც ილუმინატორიდან ვენის ტყეს ცისფერი დუნაის ორივე სანაპიროს გადმოხედავს ადამიანი, იმედი უჩნდება, რომ ისევ ნახავს ავსტრიის დედაქალაქს, ისევ დატკბება მისი ქუჩების სიმკვიდროვით, პარკების სიგრილით და ვენის მოსახლეობის კეთილგანწყობით.